მოგესალმებით, მე ვარ სანდრო ელიაშვილი, ჯიო ბერქოვის მთავარი ადმინისტრატორი Finex და დღეს მე ამ ვიდეო გაკვეთილში შევეცდები გასწავლოთ თუ როგორ დავაყენოთ ჩვენ საიტზე სერიალების პლეიერი, როგორიც არის ეს, მაგრამ ესეთ პლეიერი არ იქნება ჩვენთან, იმიტომ რომ სკრიპტი ვერ ამოვიღე და იქნება განსხვავებული, მაგრამ რაც მთავარია ის იმუშავებს. მოდით დავიწყოთ დაყენება, შევიდეთ ჩვენი საიტის ადმინ პანელში. შემდეგ სერაზელი პანელი და პანელი წერია პოლია და აქ დავამატებთ სერიალების დამატებით ველებს. ანუ ეს რამდენი სერიანიც იქნება სერიალი, იმის იმდენი დამატებით ველის გახსნა დაგჭირდება. მოდით დავამატოთ ჩვეულებრივ. მოდით მე 22-ს არ დავამატებ, ანუ რამდენიც საჭიროა იმდენს არ დავამატებ. უბრალოდ რახან ეს არის საცდელი, დავამატებ მაგდენს. დავამატოთ 4. საკმარისია. შემდეგ შევიდეთ სიახლის დამატებაში და ვნახოთ, რომ იგი გამოჩნდა. რა თქმა უნდა. ნახოთ საიტზე ისიც რომ არ აყენია სერიალების პლეიერი. წინა გაკვეთილში გასწავლეთ ჩვეულებრივი პლეიერის დაყენება, ანუ ეს არის ჩვეულებრივი პლეიერი და არ არის სერიალების პლეიერი. და დავიწყოთ ახლა სერიალების პლეიერის დაყენება. მოკლედ შევდივართ საიტის შაბლონებში და სრულად ნახვაში. ამას რატომღაც არ მიხსნის როგორც ყოველთვის და მოდით ფაილზილადან გავაკეთოთ. შევდივართ ჩვენს პანელის ფოტოში, შემდეგ დიზაინში. და full story. შემდეგ აქ ვეძებთ ადგილს, სადაც გვინდა რომ დავამატოთ ჩვენი პლეიერი. მოკლედ, აი ეს გადავაკოპიროთ, ეს ჩემთან დამჭირდება, ეს რომ არ იყოს ჩემთან ძალიან არეულად, დიზაინი რომ არ აირიოს. შემდეგ ჩამოვიტანოთ ქვევით, გადავაკოპირეთ, ჩავსვათ აქ. შემდეგ გამოტოვება, აქ დავაწეროთ სახელი რაც გვინდა. ესე. შემდეგ აქ უყურე სერიალს. მოკლედ. ესე და სერიალის სკრიპტი. ანუ პლეიერის სკრიპტი. ამას მთლიანად, რასაც მოვაყოლებ, მთლიანად გადავაკოპირებთ და ჩავსვავთ ჩვენს საიტის დიზაინში. ანუ აი აქ. ესე და შემდეგ დიზაინი რომ არ აირიოს, ამ ორსაც მივაყოლებთ ქვეშიდან. აი ესე. შემდეგ save as desktop-ზე all files utf8 და tpl. Yes. წავსვლით FTP-დან ძველს. წაიშალა. ჩავთავთ თავიდან ფაილზილას და შევიდივართ ჩვენს საიტის FTP-ში. შევედით დიზაინში და აქ ჩავაგდებთ იმ ჩვენს დამახსოვრებულ full stories. ჩავარდა. მოკლედ გადავიდეთ ახლა საიტზე და ვნახოთ თუ დაყენდა. როგორც ხედავთ ეს დაყენდა, მაგრამ არ მუშაობს პლეიერი, იმიტომ რომ არ გვაქვს ჩვენ ჩაგდებული პლეიერის ლინკი, არ გვაქვს მითითებული. მოდით დავამატოთ სიახლე. გეოსაიტებიდან მოვიპარავ რა მნიშვნელობა აქვს. სიახლის დამატება. სურათის ლინკი. აქ არ აქვს მნიშვნელობა, აქ არ აქვს მნიშვნელობა და სახელებებს არც არაფერი აქ არ არის. მთავარია სერიები. მოკლედ სერია. ეს ერთი სერია. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს, რამდენი სერიანია, მაგრამ მაინც ნახოთ მეორე სერია. გაიხსნას. ამას გამორთოთ. ნახოთ აქედან. უკაცრავად. მოვძებნოთ MP4. აი ეს. ეს არის ალბათ მე რამდენი სერია? ეს მე-9, მე-10. ნუ რა მნიშვნელობა აქვს ამ ლინკებს, თავარია. თქვენ როგორც იქნება, მოდით ერთ და იგივე ლინკებს ჩავსვავ და გაგზავნა. დაემატა. ყურება ონლაინში და გამოგვიგდო სერია პირველი, როგორც ხედავთ, სერია მეორე, სერია მესამე და სერია მეოთხე. სერია მეხუთეს არ გამოაგდებს, იმიტომ რომ ეს იგივე დარჩა. მეოთხე სერია რახან იყო, მაგრამ დავარესტატებ საიტს. უცბად. მოკლედ იმას ტოვებს, რაც ძველ პლეიერს ტოვებს, ანუ როცა მითითებული იყო პირველი, დარჩა პირველი და მეექვსე სერია როცა არ გვაქვს დამატებული, დატოვებს პირველ სერიას, მაგრამ თუ ქონდა პირველი და გადავედით მეორეზე, აუცილებლად გაიხსნება სხვა სერია. ანუ ყოველ შემთხვევაში მუშაობს ეს. როგორც ხედავთ, ეს არის სხვანაირი და ეს არის სხვანაირი. კი, დროს დავაკვირდეთ 51 და 59 და ეს არის სერია მეორე. სერია მეორე. შარი უნდა? ნუ მოკლედ რაც თავარია მუშაობს ეს პლეიერი. მუშა არის ყოველ შემთხვევაში და შევეცდები სხვა პლეიერებიც დაგიდოთ საიტზე. მოკლედ სულ ეს იყო, თუ რამე ვერ გაიგეთ, შემომზადით gweber.com-ზე დაწერეთ კომენტარებში სიახლეში და თუ რამე თხონა გექნებათ, დაწერეთ თხონებში და ჩვენ აუცილებლად შევასრულებთ შეძლების დაგვარად თქვენ თხონებს. ნახვამდის.